He wanted to break the grip up then and thought, hang on a minute, better be careful here. There's the Uchimata. შოთა ჩაჩიშვილის სახელობის ძიუდოს აკადემიაში სტარტი აიღო საქართველოს ეროვნულმა ჩემპიონატმა კრივში ტურნირზე, რომელშიც სულ 90-მდე სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას. საუკეთესოები 10 წონით კატეგორიაში გამოვლინდებიან. ეროვნულ პირველობაზე გამარჯვებული მოკრივებით საქართველოს ნაკრების შემადგენლობა დაკომპლექტდება. ქართველი სპორტსმენები მაისის ბოლოს მინსკში ევროპის ჩემპიონატზე გაემგზავრებიან. ოქტომბერში კი ალმატაში მსოფლიო ჩემპიონატზე იასპარეზებენ. საქართველოს პირველობა კრივში ძიუდოს აკადემიაში დღეს დაიწყო და 14 თებერვალს დასრულდება. ჩემპიონატი გაგრძელდება 4 დღეს და ამის შემდეგ უკვე ჩამოყალიბდება საქართველოს ნაკრები. აი ის იმედიც გვაქვს, რა თქმა უნდა, იქ არიან ახალგაზრდები ჩვენ დაახლოებით ერთ თვეში შეიძლება ქალაქ ქუთაისში საქართველოს პირველობა ჩავატაროთ ახალგაზრდა მოკრივეთა შორის. კრივი ეს არის პრიორიტეტული სპორტის სახეობა, ოლიმპიური სახეობა. შეიძლება ითქვას, რომ ახალ ციკლში, ახალ ოლიმპიურ ციკლში კრივში იწყება პირველი საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი, რომელიც საწყისი უნდა იყოს მომავალი წარმატებებისა კრივისა ამ ახალ ოლიმპიურ ციკლში. საფეხბურთო კლუბ დნიპროსა და კრასნოდარს შორის ამხანაგური შეხვედრა ფიზიკური დაპირისპირების გამო ჩაიშალა. უკრაინული და